გამარჯობა, მე ვარ თაკა საზინა და გებრუნდით ახალი ვიდეოთი. დღევანდელ ვიდეოში მინდა თქვენთან ერთად დავტესტო ჩემი ახალი პროდუქტი, რომელიც სულ რამოდენიმე დღის წინ გამოვიწერე. ეს არის მაგნიტური ნიღაბი Elfis-გან. ალბათ თქვენ გსმენიათ ამ ნიღბის შესახებ, რადგან ეს არის წელს ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული პროდუქტი და მთელი ინტერნეტის სავსეა ამის ვიდეოებით. და გადავწყვიტე მეც გამომეწერა და თქვენთან ერთად დამეტესტა. ჯერ არც კი გამიხსნია, მინდა რომ პირველ რიგში თქვენთან ერთად გამოვცადო. რაც შეეხება შემადგენლობას და მოქმედებას, შეიცავს სტაფილოს თესლის ზეთს, მზესუმზირის თესლის ზეთს, C ვიტამინს, E ვიტამინს და არგანის ზეთს. როგორც ჩანს, დამატენიანებელი ფუნქციას ჰქონია. ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი და მე ვიტყოდი განსხვავებული არის ის, რომ დამზადებული არ რკინისა და მაგნიტის ბაზაზე და სწორედ ამის ხარჯზე ასუფთავებს ფორებს. ასევე იცავს კანის გარემო დაბინძურებისგან და ხდის კანს ბევრად უფრო გლუვს. რაც შეეხება გამოყენებას, უნდა დავიტანოთ ის სუფთა მშრალ კანზე, გავიჩეროთ დაახლოებით 5-10 წუთი და შემდეგ მოვიშაროთ მაგნიტის საშუალებით. მოკლედ, ერთი სული მოგზაურის გამოვიყენებ ამ ნიღაბს და მგონი ჯობია უკვე დავიწყოთ პროცედურა. სახედან უკვე მოვიშორე მაკიაჟი, არანაირი დამატენიანებელი კრემი არ მისვია, მოქვს მშრალი. ახლა კი დავიწყოთ ნიღბის წასმა. გავიდა ზუსტად 10 წუთი და დადგა ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი. ახლა ნიღაბი უნდა მოვიშოროთ მაგნიტის საშუალებით. პირველ რიგში მაგნიტს მოვათავსებთ პაკეტში, რომელიც ასევე მოყვა კომპლექტს. მინდა რომ მაქსიმალურად ახლოს მოვიდე კამერასთან, რომ კარგად დაინახოთ თქვენს რამდენად რეალურია ეს პროცედურა. მაგნიტი არ უნდა შევახოთ კანს, უბრალოდ ძალიან ახლოს უნდა მივიტანოთ ის კანთან. კლიენტ მოვიშორე ნიღაბის სახეთან, როგორც თქვენ თვითონ ნახეთ, ნამდვილად მუშაობს ეს პროცედურა და არ არის ინტერნეტის მითი. რაც შეეხება შედეგს, ვერ ვიტყვი, რომ ფორები ღრმად გაწმინდა, თუმცა ბევრად უფრო დაატენიანა კანი. როგორც აღწერაში წერია, უკეთეს იქნება თუ არ ჩამოვიმანთ ნიღაბს წყლით და დავიტოვებთ მთელი ღამის განმავლობაში. შესაბამისად, გირჩევთ ეს ნიღაბი გაიკეთოთ ღამით ძილის წინ და შემდეგ გაიჭეროთ მთელი ღამით. მეც ვაპირებ, რომ არ ჩამოვიმანა და ნახოთ ხოლმე როგორი შედეგი მექნება. კლიენტობაში კმაყოფილი ვარ ამ პროდუქტით. ნამდვილად გამართლა ჩემი იმედები. ეს პროდუქტი შეგიძლიათ გამოიწეროთ Elfis ოფიციალური საიტიდან. ფრენჩ დაახლოებით $25 და ჩამოდის დაახლოებით 2 კვირაში. მოკლედ, ნამდვილად გამართლა ამ პროდუქტმა ჩემი იმედები. ეს იყო ჩემი დღევანდელი ვიდეო. თუ მოგეწონათ დალაიქეთ, გამოიწერეთ. არხე კითხვის შემთხვევაში კი აუცილებლად მომეთეთ პირიქით შეტყობინებებში. დროებით.